მომიწერია. არ მომიწერია, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ თემურ ქესბაიას გადადგომაში პრობლემის გადაჭრის გზას. უფრო მეტსაც გეტყვით, ამ პრობლემის გადაჭრის გზა საერთოდ დღეს არსებულ ვითარებაში მე მგონია, რომ ერთადერთი არის თუ შერჩა ამ ორ დაპირისპირებულ მხარეს რაღაც, რაც მათ დააკავშირებს ერთმანეთთან, ხო, უნდა ეს უპირველეს ყოვლისა მათ გამოწევნა. ლევანს ვეთანხმები აბსოლუტურად, რომ მოდი თვითონ გაარკვიონ იქ გინება შეიძლება თუ არ შეიძლება ერთმანეთის, ოღონდ გავიხსენებ რამდენიმე დეტალს. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ თემურ ქესბაიას ადვოკატი არ ვარ და მისთან მაქვს პრეტენზიები იგივე ლევან კობიაშვილის და ალექსანდრე იაშვილთან დაკავშირებით. რატომ? იმიტომ რომ მგონია, რომ ეს ორი ფეხბურთელი ნაკრებს დღესაც გამოადგება და რასაც უნდა ჩვენ გახალდება ახალგაზრდაობაზე ვიზრუნოთ, რასაც ილაპარაკა ქესბაიამ, მე მგონია, რომ ამ ახალგაზრდება მაგალითი უნდა იყონ კობიაშვილისგან და იაშვილისგან, იმდენად დიდ პროფესიონალებად ჩამოყალიბდა ეს ორი ფეხბურთელი, რომ კარგი მაგალითის მიმცემი იქნება და უშუალოდ ახალგაზრდათაობის ეგერთ. ეხლა მეორე, ზურაბ ხიზანიშვილთან დაკავშირებით. ზურამ ახსენა ინტერვიუში, რომ მას პრობლემები არ ჰქონია არც ერთ მწვრთნელთან, არასდროს საქართველოს ნაკრებშიო და ყველა, და მე შევახსენებ ზურას უბრალოდ, რომ მას ჰქონდა პრობლემები კლავს ტოპმენერთან, როდესაც სრულიად აბსურდული მიზეზით მან დატოვა ნაკრების შეკრება და წავიდა და მე იქ იმედში, მე მგონი, ტელევიზიაში ჩაერთო და წასვლის მიზეზად მაშინ დაასახელა რაღაცა პოლიტიკური მოტივაცია, რის გამოც კლავს ტოპმენერმა გაუშვა იგი ნაკრებიდან, რაც სრულიად აბსოლუტურად მიუღებელი რამე იყო. ეხლა გერმანელს რატო უნდა გაეშვა და უშვა ნაკრებიდან ხიზანიშვილი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, რაც არ ჯდება არანაირ ლოგიკაში. იქ მიზეზი იყო მარტივი ის, რაზეც ლაპარაკობს ქესბაია. ხიზანიშვილი არ იყო სათამაშო ფორმაში. ეხლა ამის ულასჩუნთან დაკავშირებითაც გავიხსენებ რაღაცას. ანუ მე თვითონ მუშაობდი ფეხბურთის ფედერაციაში და მქონია ესეთ შემთხვევა, როდესაც დამირეკავს, მაშინ ეს უკვე ელექტორალურ კუბერის დრო იყო, ალეკო ამისულაშვილთან, და კუბერს ჰქონდა ესეთი სტილი, რომ იგი კრებდა ფეხბურთელებს დაუშვათ რაღაც გარკვეულ დღეებში, კვირაში რამდენჯერმე, იმ მოთამაშეებს, რომლებსაც იგი ვერ იძახებდა დაუშვათ აი ამ შეკრებებზე, ან ვერ ხვდებოდნენ თამაშის განაცხადში, ან ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ეძახდა ამას სამშაბათობებს და ხუთშაბათობებს, ანუ კრებდა ამ ფეხბურთელებს თამაშების წინ დაუგეგმავად, და ქონდა ესეთ გასინჯვის ეტაპი ერქვა ამას, ანუ ღირსია თუ არა ის ფეხბურთელი, რომ შემდეგ იყოს დაუშვათ ამ გაფართოვებულ შეკრებაზე, ან დაუშვათ განაცხადში მოხდეს. როდესაც დაუკავშირდა ამის ულაშვილს და შევთავაზა მას ესეთი რამ, მან მიპასუხა, რომ დუბაიში მიდის დასასვენებლად და აქვე ერთ რამეს დავამატა. გუშინ სოციალურ ქსელში გავრცელდა კადრები 36 წლის ისლანდიელი ფეხბურთელის ეიდურ გუდიონსენის, რომელმაც ინტერვიუ ვერ მიცა, იმიტომ რომ ჩაატარა ბოლო